მერის ზედამხედველობის სამსახურმა შეადგინა ოქმის არჩევნო პლაკატების ჩამოუხსნელობის გამო 59 კონკრეტული ლოკაცია არის გამოვლენილი პოლიტიკურმა პარტიებმა. უფრო მეტი უნდა გააკეთონ იმისთვის, რომ პლაკატები, რომელიც წინა საარჩევნოდ იქნება გაკრული, კეთილი უნდა ინებონ და არ უნდა დატოვონ, უნდა ჩამოხსნან, რადგან ეს ყველაფერი ამახინჯებს და აბინძურებს გარემოს. ამიტომ უფრო მეტი პასუხისმგებლობა გვჭირდება, თუმცა მგონია, რომ ამ მიმართულებითაც უნდა გამკაცხდეს მიდგომები და აუცილებლად უნდა გაიზარდოს ჯარიმები. ალბათ არჩევნებიდან ერთი კვირის თავზე მაინც ვისი პლაკატიც არის, უნდა უზრუნველყონ, რომ თვითონ ჩამოხიონ და ჩამორეცხონ ის ადგილები. და ან ელემენტარულად არ გააკრან ისეთ ადგილზე, სადაც ვეღარ ახევენ. ნამდვილად ამახინჯებენ ქალაქს. როზე უნდა აეძროთ თვითონ მაგათ, ვინც გააკრა, ისევ იმათ უნდა აეძროთ ეს. ჩემი აზრით, ხალხი ხო არ იცნობს ხო პირადად და ისე. სახეზე მაინც ვიცოდეთ, ვინ არის ძველი გამგებელი და ვინ არა. უნდა იყოს გასუფთავებული და ლამაზად გამოიყურებოდეს ყველა შენობა.